გყოფნით თუ არა თქვენი შემოსავალი ხარისხიანი დასვენების. ამეთავზე სტუდენტი ვარ და არ ვარ დასაქმებული. ხარისხიანად ეხლა, ეხლა კი არა, არც ადრე და მომავალში არ ვიცი რა იქნება. გყოფნით თუ არა თქვენი შემოსავალი ხარისხიანი დასვენებისთვის. არა. აბიტურიენტი ვარ, არ მომშაობ. კი, გყოფნით, ოცხოვეთიდან ვარ ჩამოსავალი. მე აქარ მუშაობ, ამიტომ ყოფნის. ყოფნის თუ არა შენი შემოსავალი ხარისხიანი დასვენებისთვის. კი. მე კარგ შემოსავლიან ადამიანებს განვეკუთვნები. ალბათ რომ მოვინდომო მეყოფოდა, მაგრამ დიდად დასვენებისთვის არც მცალია და არც მინდა. ასე თუ ისე დიახ. ყოფნით თუ არა თქვენი შემოსავალი ხარისხიანად რომ დაისვენოთ წელს? არა. დაპირებ წელს და შემოსავალი უკასრულებს. ყოფნით თუ არა თქვენი შემოსავალი ხარისხიანი დასვენებისთვის? მე კი სოფელი მაქვს და იმიტომ. არა. ყოფნით თუ არა თქვენი შემოსავალი ხარისხიანი დასვენებისთვის? არ მუშაობ სამწუხაროდ, თუმცა ვფიქრობ რომ არ ყოფნით ხალხს. ალბათ კი. კი. მე არ გამოჩნდა შემოსავალი ასე. არა. არა. არ ყოფნის, მაგრამ წვალობ რა ვქნა. არა. სადაპირებ დასვენებას? არ მაქვს გადაწყვეტილება. სადაპირებ წელს რა დაისვენო? არ ვიცი. სადაპირებ დასვენებას წელს? ალბათ ბათუმში, იტალიაში. სადაპირებ წელს დასვენებას საფულში? ჯერ ალბათ საქართველოს რომელიმე მთიან კუთხეში. მე ალბათ საზღვარგარეთ მე აიანაპაზე ან სხვაზე სადმე. იმიტომ რომ ეხლა შავზღვა ძალიან დაბინძურებულია. დიდი ალბათობით ბათუმში. სადაპირებ თუ დაისვენოთ? საფში. საფში. ჯერ არ მომს გეგმები. ალბათ კახეთში საიდანაც ვარ დამშობლებ. საქართველოსი ალბათ ძირითადად და მე მგონია ჩვენს კაი ადგილები გვაქვს, უბრალოდ შედარებით შეიძლება ბევრ სხვა უცხოურ კურორტთან ძვირი იყოს მომსახურებაც და პროდუქტებიც და მაგრამ მაინც საქართველოს დავისვენებ, იმიტომ რომ თუნდაც ფრენისთვის დამატებითი სახსრები ცოტა ძვირია მოკლედ ჩემთვის. არც ჯერ არ ვიცი. თაში მე მგონი რომ ყოფნის. ჯერჯერობით ყოფნის. სავარაუდოდ ცოფელში. სადაპირებ თუ დაისვენოთ წელს? არსად.